მოგესალმებით ძვირფასუმა ყურებლებო. ხანდახან თავს ძალიან იღბლიანათურით, რადგან ქუჩაში ფული ვიპოვეთ. თუმცა აი დღევანდელი ვიდეოს გმირებმა ნამდვილად იციან, თუ რას ნიშნავს იყო იღბლიანი. მაგრამ სანამ დაუწყებთ, ტრადიციულად გთხოვთ, რომ მოიწონოთ ვიდეო და გამოიწეროთ არხი. ასე თქვენ აღარ გამორჩებათ მორიგი საინტერესო ვიდეოები. ახლა კი დაუწყოთ. ეს მოტოციკლეტი რბოლისთვის არ დაპროექტებულა. ის დაიბადა იმისთვის, რომ სიკვდილის მანქანა ყოფილიყო. და აი კიდევ ერთი შემთხვევა, როდესაც მოტოციკლეტმა დამოუკიდებლად ცხოვრება დაიწყო. უკანა სალტოს გაკეთება კლდის პირზე, სადაც სრიალა თოვლია ნამდვილად კარგი არჩევანია TikTok-ის გადასაღებად, მაგრამ საშინელი არჩევანია თავის გადასარჩენად. მომენტი, როდესაც ყელი საშინლად გიშრება და უცბად ციდან ლუდი მოფრინავს. არასდროს დადგეთ ექსკავატორის ნიჩბის ქვეშ. არასდროს. ამამაკაც ძალიან გაუმართლა, რომ ექსკავატორის ნიჩაბი რამოდენიმე სანტიმეტრით აცდა. წინააღმდეგ შემთხვევაში ფატალური შედგი გარანტირებული იყო. ავტოკატასტროფისგან დაზღუული არავინაა, თუნდაც უბრალოდ თქვენთვის გზაზე იდგეთ. ნებისმიერ მომენტში შეიძლება ავტოკატასტროფის მსხვერპლი გახდეთ. მოტოციკლეტისტმა გააკეთა ნახტომი, თუმცა შემთხვევით მოტო წაექცა და მაყურებლებში შევარდა. ზუსტად ამ დროს ერთ-ერთი მათგანი ტელეფონზე ლაპარაკობდა, თუმცა მან მოასწრო მოტოციკლზე გადახტომა და საუბრის გაგრძელება. თითქოს და არც არაფერი მომხდარა. ალბათ ბავშვობაში ყველას გვქონია ის საშინელი მომენტი, როდესაც სიგი ცრიერებ და მოულოდნელად შენს გზაზე დაბრკოლებას ხედავ. ამ ბიჭს სწორედ ასეთი საშინელი რამ შეემთხვა. ოღონდ წაქცეული მეგობრის ან ხის ნაცვლად ორი ყველგან მავალი მანქანა შეხვდა. ევაკუატორის მძღოლი და პოლიციელი მივიდნენ გაფუჭებული მანქანის წამოსაყვანად. როდესაც ისინი მანქანას ამოწმებდნენ, მოულოდნელად არსაიდან მანქანა გამოჩნდა, რომელმაც მოყინულ გზაზე მართვა დაკარგა და სანტიმეტრებით აცდა მათ მანქანებს. ამ ქალბატონს წარმოუდგენლად გაუმართლა. მისი თქმით, მას გაბზარვის ხმა მოესმა, შემდეგ შვილმა დაუყვირა დედა გაიქეცი და შეშინებული წამხვდა სავარძლიდან. სწორედ იმ მომენტში, როდესაც ის ადგა სავარძელს, დიდი ზომის ხედა ეცა. ახალწეულს ინსტრუქტორთან ერთად ხელყუმბარა უნდა გადაეგდო, თუმცა ახალწეულს ყუმბარა ხელიდან გაუორდა. საბედნიეროდ ინსტრუქტორი თავისი საქმის პროფესიონალი აღმოჩნდა და ახალწეულთან ერთად ქვიშის ტომარას ამოეფარა. რამოდენიმე წამით რომ დაეგვიანებინათ, ფატალური შედეგი გარანტირებული იყო. თითქოს სადაცაა ძლევამოსილი ტორნადო ქალაქს გაანადგურებს, მაგრამ არა, საბედნიეროდ ბოლო წამს ტორნადო მიმართულება შეიცვალა. აი ეს გამოიყურება ყველაზე იღბლიანი ადამიანი. ამ ქალბატონებმა მშვიდობიანად გაიარეს ქუჩაზე და უცბად მათ უკან აი ეს ხდება. ამ ბიჭმა შეძლო ეპიკური მარცხის ეპიკურ გამარჯვებად გადაქცევა. უბრალოდ უყურეთ. სარმაცი ადამიანები ცდილობენ საქმე სწრაფად გააკეთონ, ხოლო იღბლიან ადამიანებს საერთოდ არაფრის გაკეთება უწევთ. ეს რაგბისტი ემზადებოდა გარდასახვის დასარტყმელად, თუმცა ეპიკური გოლის ნაცვლად სულ სხვა შედეგი მიიღო. უბრალოდ უყურეთ.
ასეთი რამ საერთოდ შესაძლებელია? ინდოეთის ერთ-ერთ სოფელში სატვირთო მანქანის მძღოლი გზიდან გადაუვარდა, თუმცა მძღოლი ძალიან იღბლიანი აღმოჩნდა, რადგან მთელი სოფელი შეიკრიბა, რათა სატვირთო მანქანა ხევიდან ამოიყვანათ. ამ წვილმა უკანა სალტო გააკეთა და აუსში ისე ჩახტა, თუმცა ძალიან გაუმართლად, რადგან გოგონას თავსა და ბეტონს შორის რამოდენიმე სანტიმეტრიანი დაშორება იყო. რალის მანქანამ კინაღამ ფოტოგრაფს დაარტყა, თუმცა საბედნიეროდ ფოტოგრაფი საიმედო ადგილას იდგა და გარდა ამისა რამოდენიმე საინტერესო ფოტოს გადაღებაც შეძლო. ამით ვიდეო დასასრულს მიუახლოვდა. თუ მოგეწონათ ვიდეო, აუცილებლად დალაიქეთ და გამოიწერეთ არხი. მეკიდროები და გემშვიდობებით. ნახვამდის.